Америки рамდენჯერმე მოექცა ქართული მედიის ყურადღების ცენტრში, როდესაც ფარული სატელეფონო ჩანაწერებით გამოაშკარავდა, რომ ის ციხის სკანდალური კადრების ავტორს, ვლადიმერ ბედუკაძეს გარკვეულ დახმარებას უწევდა და როდესაც 2013 წელს ხომერიკმა ბედუკაძეს მოსკოვში სიმამაცისა და მედიაში მომხდარი გარღვევისათვის სპეციალური ჯილდო გადასცა. კიდევ ერთხელ ვკითხულობ, სად არის დანაშაულის კვალი? თუ კი ვლადიმერ ხომერიკი ვიღაცის საქციელს იწონებს, ასე ვთქვა, და რაღაცა ჯილდოს გადასცემს მას, სად არის აქ დანაშაული? ეს ვიღაცა მოგახსენებათ, ვინც არის ბედუკაძე, რომელმაც ციხის კადრები გადაიღო და გამოამზეურა და ამით ნაციონალური მოძრაობის ამ ფაშისტური ორგანიზაციის პარპაშს ერთგვარად წერტილი დაუსვა საქართველოში. სად არის აქ დანაშაული? რა თქმა უნდა, კვესიტაძის წინაშე ყველას, ვინც ნაციონალურ მოძრაობას ებრძოდა და ვებრძოდით, დანაშაული მიგვიწვის, იმიტომ რომ კვესიტაძის პირად კეთილდღეობას შეეხო ეს ყველაფერი. იმიტომ რომ მისი ოჯახი თავიდან ბოლომდე და თვითონ კვესიტაძეც დაკავშირებული იყო ნაციონალურ მოძრაობასთან, მაგრამ ვინ მისცა კვესიტაძეს უფლება, რომ ეს განაზოგადოს და ის, რაც მისთვის პირადად და მისი ოჯახისათვის არის ცუდი, გამოაცხადოს, რომ საქართველოსთვის არის ცუდი.